ეს არის ნიკეს ქანდაგება, ნიკე როგორც გამარჯვების ქალღმერთი ბერძნულ მითოლოგიაში. მას ხელოვნებაშიც გამოსახავდნენ როგორც მფრინავ ასულს, პალმის ტოტი და გვირგვინით ხელში. სხვათა შორის ცნობილია, რომ ის განსაკუთრებით უყვარდა ალექსანდრე მაკედონელს და ყოველი მოგების შემდეგ ბრძანებდა, რომ მისთვის საკურთხეველი აეგოთ. აუცილებლად უნდა ითქვას ისიც, რომ ნიკე, როგორც ექსპონატი და როგორც ფასდაუდებელი ნივთი და განძი დაცულია ლუვრის მუზეუმში. ამ ნივთების შეძენა სხვადასხვა ზომის, რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ ლეპერტის შოურუმში, რომელიც მდებარეობს შავთელის 26 ნომერში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის დამზადებულია საქართველოში.